το ίτσι. Νίκολος, κούτι, Νίκολος. Νίκο, Νίκο, έξι γκολ. Δύο, όλοι αργάουσα το ελχάμουν και σας. Μη βιτά άκρος. Ούπα ήμουσα με, ούπα. Ούπα είσαι. Τσάκρε, Αγζούρικο. Όχι, αφέρε. Τσάβητε, Αντρία. Αντρία! Τάμισε, ό,τι σας σιγαρούλη, έκλα. Μάρσια, σάτχα. Πέτρο, Ωραία, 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 ωρα
Zuka. Komm. Ჩენ, ნიკოლოზ, მივიდა ახლოს.
ბოლომდე. ბატო! საირავა შეფერამდენე. ბიჭო, რა საქაკი? საფურობ რაკები ბო? იტაბაში ბოლომდე. ბოლომდე. არ დაჭმო. დელა. კარი მაიკე. ხაბი, ბატო წვალო, გეხმარე ბატო. დაიხია უკან იმათქე, დაიხია უკან. ხაბი. არუშენ აშა კოლოს ახლოს ახლოს შენი თამაში ბოლომდე შეაწუხა ბოლომდე რაო მადვე მადვე ნიკა აი ეს გამიწერე კოლოს იმუშავე ნიკა აი აი ახა იმერები დაწიკა ახა კაჟული ეტი ნაპი გამოდი ბიჭო ეგრე ბრავო აი ბიჭო გამოდი ახლა ახლა აი ბიჭო აი ბიჭო იდი ზუმა ჩავში გოლი ბიჭო ხომა ახლა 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 Yeah.
მარტო, ფიქოლე, თუ ეცინაგდით როგორ აგვიარებ. გამოდი! გამოდი! აი, არის. უბა. მასე ელევა შევიდე. ура ура პირველი кай მოველი დაბა საბა, ამოიციე ძევი, საბა. უძემი, ნიკოლო, უბა სადახა. გაგინა ქვიშის მანჩე. ანტიდია მან. ისე. სორია, სორი, არაფერი, არაფერი. ამა გასასწობა იქ მოთი, ასკილზე რა მიიღე. ინვი რედა უკვე გაიზარდა. რომ გამოდი, გამოდი. აი, წაიწაულო ეს. ეს ლაუნა ის უნდა ეს. აბა, წაი, წაი. მარტო, არის უბა ზაცინხარ შენია მიდი ეგრე ბოლონდე გახერე უიდა დემე ათხამი ძრები დემე ოჯა ასი ე დააგვიარე. ანი დაუკვირდი და? შევასწრე გუბა, მოყარე ნიკოლო. მომონდები ორი ხარ. ლევან, დაფაც მიიღე ის გუბა რატო იყო გამაგებული? არა, არა, აი გატრო. მიეცი გადაათამაშე. გამოატენო. დაფა, ვითხო საბა, ვითხო, ვითხო. იგია. Como que sabe da? Piti. Ერთ მაკასმა სამს როგორ მოგიგო? უძე გაკი. Piti ფუხა ჟენე. მომეთი. ნიკა, აგორე. შენი, შენი არ გიყავ. გადი ასმიეცი. იყო დაგერ, არა იყო, რასელობე. გადა. მეტრო. ვიდო. დადი, ასი უკუნდან არის პანელები ხარიდება. უცე გამოდი, უცე გამოდი. აი, მოიდა. აღალი და უცე მოიდა. აუნა დაიჭირა. ლევა რა უნდაგეთ და? ნიკოლოზ. ნიკოლოზ, აკმე არ დაიჭირა.
ავა შენია აბა შენიც შედა იო ჯიგარი ხარ იო მარტო შეცვალე ბიჭო ზურგი ზურგი ლევან არ გაქცლია მაგდეს კარში ვერ დაარტყეს. ლევან! მანდვე, მანდვე! მარტო! გავიდა! ისე, ისე! ისე, რა! აგორი ეგრე აუ დაიარე
აკვე. არა, ეს მოレც აკვე. შეცვალე. აშუბი. აი, ძვაინე. აი, ძანამი კარგია, ძეჭნა. აბო, დიკასაბე. აი, ძანე, ძენი ფატი ყველონ. ზალაპიკა შეკარგია და მიხავ. აი, ძანე ზე. ა ვაშა, кайფი ხარ. არა! აკუ! არიდან! ერთია გული ჩამო. სანდრო, რაზე გადიხარ? ყველა იმათ. ანუ ერთი პერეხოთი მეურა გადი. ა ნიკა. რაბერი ფურზე გახვედი, ვერცერთი ვერ წარ. იგი ზუკა, ზუკა მოვიდა. იმან არა. ზუკა ადიზები, ნადია კარტიტები ადიზები. ლოგის. ვახამოიციე ზაფა. იგი. საბა ამოიციე ზევით, რა გიქნა? მეკარესა. მაგატიონი მოდიან. ამოყევი თუკა სამილოს ხარ. ა? აი მიხარ, აი. ოქო. ამოდი თუკა. აი შეერაცი. მაღალი და ჩაის. აბა გაუს. გაუს ბარტული გესწება რა. ადოლფო, ვიტო, რა დაინახე, რა მოგელაო. ფური. უკა. აბა დაკიდონი სიყვარო. აი მან დარჩი ეფიკაცი, აი გორჩეგი. მიდი, მიდი. ადოლფო, ფიქსარო. მოვიდა. აბა. ნიკა, ნიკოლოზი ბძოლება. ხავიაცია შუაშივა ჩამოვარდა. ამოდი, ოღონ იმას არ გააკეთებ. ეგიო. თამაში. რა არის ვაშაკე? აკე. არა. უბა დაუგვიანე პასი და მან აღარ დავიდო და უბა. სასი არა პასი. ვახა, განაგული ვახა. როზე გიო. და დაბლა. ბრატო გარეთ მოედაში დაყო. დაყო. და გაბი ყავს, აბა ყავს. დიდი არა. დიდი ბურძე. აბა შეფიქრა გავაჩი. დიდი ყავა. ბას. ოპა. ოჯა, ოჯა. ეცა დიდი და ხელები აღარ უარზო. როზე ხიხა აგორე მევაშეთ მიდი ამ დროს მეძებ დავა დაიტანი ძებენ ნიკოლოზ გაგორ მი არიშორე მეორე ხარ მიდი აი ესე რა ლუკა მიდი მევა უკან! ვიხა! უკან! მეორე დაკეთებ უკვე, ვაშა გამარტოა. როზე გია. მაღალი. ჩივა. ვიხა, გასამი! არ დაუშვა. გარიბა. და. გიო კედელი და აყენე გიო ველარულ ყაფასენამდე კედელი რომელიო იცოდი ადამიანი
Chefti! Chefti! Gauche, gau, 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 We don't have to be your man, no. Hello, the bad boss in the house. Oh, Georgi, I'm very down in the hall of wisdom. Oh, but how I tell you. Saba, kargi bichi khar, saba khocha. Oh, are, men karta tha koi. Bravo! Abhi aati hai khisa. Ademe, arem shurt qavdi?
აი დაკრო დაიცი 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 უკვე მიიღე ჯერ მოდი დემე გავ არა დათუნა წიფი რე და დაარწმი მათ აბა დემე დემე შოლე აი გე მიდი ჯერ არა ძიძე გურ გითხა მიდი დემე აბა მოიციე საბა რა გინდა მიშედა ფეხით ფეხით დემე რა გინდა ო კადრა ოჩა ასი დიდი დიდი Ah, that's it.
Ujimate, mlatote!
შეკუინანზე კარგი ამა მარტო შეხوارი გდო ესა და ავიდა სანდრო რასელო აჰა აჰა ჯარი მათე აკედა რომელი დაარტყავ გააგორე ჯობია რა არა არა რა და სანდრო ადაი დაჭა აი მოვედი ანა Браво, кай бичу ха. Гавагоре. Гавагоре. Сико страфасо да. Хоба. Гарима. Кай давите тука. Уба. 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 Гарсия. Акурат басо. Чигари, браба. Бахали. Бахали, хо. Пас. იდი უკვე დავა იტო არ უნდა ეს გასწორება ეგრევე ადი უბა ნელაძინი წინ უბა რატო არ დაარტე ბუ იეთ იო დაკრა ორი და არა აკვე აკვე ადი ადი გავაგორე. წინ, წინ გავაგორო. იყო სადა ხარ, იყო. უკაცრო ზეპარა. გავიაციე. გასია, ასი ქება მიგურე. აკრაზე მაგაი. აი. დავაშე. უკნიდან. გავაგორა. ასი. ეტრო ნუაფარები. ой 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 Никола, сука! О, вообще, поймал за полапы. Айга! А там же что-то там есть. Браво, Айга! Матура! Ади! Молодец, гена. Ади! Ади! Давай, карги хар. Ади! Жигари хар. Карги! Ади! Ади! ეს რა შეკვალე ჯეს ხომ ამ გამოუჩი არსია დუხბა მეორეა არსია გასვალი მე მიდი ვიცხედავ. ბრავო.
აბა დიაგონალი ერთი დიაგონალი ქიხა ორი კაცია ორჯერ გაგიძახეთ ან ჯიგარი ხარ ჯიგარი გაგორე ეხები ნუ გამეო ერთი აკეთა მე მოიე თავის ბაჯობია მუდუკა თავის ბაჯობია ეხლა ხურდება ეს მოთავდება თორე მე რა ხურდება გამოდი მაქედან გამოდი კიდე იქ წავიდა ნახე გამაშე არა ყვახა პირველი ყვახა მაგრამ მეორე არის და დასაწყვილი არ არის მზად ვერახტა აქ არის ბურთი ამოყაზარდე, გამოდი. წელები ძმა, ზევი თუ მომწია.
Ali čuri. Epi. Ajde.
დავაი გიგა არა და მოკლედ ბევრია ზურა ბოლო წუთია ზურა დაარკე ზურა წუთა ბოლია ეგე ბოლია ეგე მოთხოვე მოთხოვე წი წინ მოთხოვე გაიწიე თქო ბა უბა უბა დავაი უბა უბა Levan, Levan. Şimdi kimse. Şika. Abi kaval. Kaval. Hopa. Go, go. Dio. Ура! Давай, давай, давай! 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 Давай, давай!